შეიცვალა ეს ასაკობრივი შეზღუდვა, როგორც გახსოვთ, 65 წლის ასაკის ზემოთ ქრონიკული დაავადების მქონე პაციენტებისთვის იყო ეს ვაქცინა გათვალისწინებული. ამჟამად ასაკობრივი ზღვარი კი რჩება, მაგრამ არ არის სავალდებულო, რომ ეს ქრონიკული დაავადების მქონე პაციენტი იყოს მაინდამაინც. ისე რომ 65 წლის ზევით მოსახლეობა შეუძლიათ მოვიდნონ და აიცრან ვაქცინით. ამის გარდა გვაქვს კომერციული ვაქცინებიც, ანუ ის ადამიანები, რომლებიც ვერ ხვდებიან ამ ჯგუფში, შეუძლიათ მოვიდნენ და მიიღონ მომსახურება, ფასიანი ვაქცინა, ესე ვთქვათ. სიახლე ის აგვაქვს, რომ ტესტირება დაიწყო, როგორც იცით, მოსახლეობის მარტივი სწრაფი ტესტებით და მოსახლეობის აყურადღებოდ მინდა ვთქვა, რომ ეს ეხება სიმპტომურ პაციენტებს, ადრე თუ PCR-ით ტესტავდით და დრო ჭირდებოდა, ასე ვთქვათ, პასუხს. ეხლა მარტივი სწრაფი ტესტებით გაიტესტება, მეტი რაოდენობა გაიტესტება და იქვე იქნება პასუხი. სიმპტომი და რა? სიმპტომი, რა სიმპტომიც აქვს COVID ინფექციას, იგივე ცხელება, ხველა, თავის ტკივილი, ყელის ტკივილი, სახსრების ტკივილი, სუნთქვის გაძნელება, იგივე სიმპტომატიკა რაც იყო და COVID-ისთვის იყო დამახასიათებელი და თუ არის კიდევ ეს ეპიდანამნეზი, ანუ კონტაქტები არის ესეთ პაციენტებს, ისევ და ისევ ოჯახის ექიმის გავლით იტესტებია სწრაფი მარტივი ტესტით. პასუხი არის მაშინვე. Ну, максимум 20 წუთი.